მოგესალმებით, მეგობრებო. საქართველოში პირველად შეიძინეთ საშიში თემატიკის ნივთები და სათამაშოების სახლიდან გაუსვლელად. ნიღბები, სისხლის კაფსულები, საყვარელი პერსონაჟების სტიკერები და სხვა. თბილისის მასშტაბით კურიერი პროდუქციას პირდაპირ სახლში მოგართმევთ. შესაძლებელია ქალაქ გარეთ გაგზავნაც, ნებისმიერ რაიონში, ქალაქსა თუ სოფელში. შესაკვეთად მომწერეთ Facebook ან Instagram გვერდზე. ზაფხულის დასასრული 1943 წელი, ბრიანის ტყეები, რუსეთი. ჩვენი სადაზვერვა ჯგუფი ბრიანის ტყეებში, ჭაობებში გადაისროლეს, რათა გაგვერკვია, შეძლებდა თუ არა ჩვენი ჯარი არტილერიისა და სხვა მძიმე ტექნიკის გადასროლას ფაშისტების ფლანგთან. იმ ადგილას სულ წყალი იყო, მხოლოდ ერთი გზა არსებობდა. სიგანით 16 რამდე იყო, სიგრძით კი როგორც ამბობენ 100-მდე. თუ ამ გზას აღმოვაჩენთ, შეუძლებთ ტექნიკის გადასროლას და ფაშისტებს ფლანგიდან შეუტევთ. მაგრამ გერმანელებმაც იცოდნენ ამ კორიდორის შესახებ და კარგად ხვდებოდნენ მის მნიშვნელობას, ამიტომ ის კარგად ჰქონდათ დაცული. გარშემო ბევრი თხრილი იყო, აკობები, სამალავები, ეგლიანი მავთულხლართები. ერთი სიტყვით, კარგად იცავდნენ მათ სადგომს. ყველაფერი ისე ჰქონდათ გაკეთებული, როგორც წესი იყო. მარტივად ვერ გაიტან. დააივწევართ ხუთნი მუცელზე, ბუჩქებში შენი ხბულები. ძალიან ახლო მანძილიდანაც კი შეუძლებელი იყო ჩვენი შემჩნევა. ჩვენ წინ კი არც ისე შორს ფაშისტების ბაზა. თხრილები ღრმა არიყო, რადგან წყალია ახლოს. მარჯვნივ და მარცხნივ ჭაობია, ვერც შემოვულით და შიგნით შეღწევაც საკმაოდ რთული იქნება. დაახლოებით 40 იქნებიან. ჩურჩულებს მეთაური და დაზვერვას აგრძელებს. ხო, სამი მტყვია მრქვევი და ყუმბარდ ყორცნიც კი აქვთ. მათი აქედან ჩამოხსნა ძალიან რთული იქნება. დავამატე მე. დაახლოებით 100 მეტრში ქოხს ვხედავ, ამბობს ანტონი, სნაიპერი, რომელიც შემ გვერდით იწვა. წინ გავიხედეთ, დავაკვირდით და მართლაც შევამჩნიეთ ძველი შენობა შუა კულტყეში. ქოხი სრულიად შერწყმული იყო გარემოსთან. მხოლოდ ანტონის მახვილ თვალ შეეძლო შეემჩნია ის ტყეში. ეს რა ჯანდაბაა, მიდი და გაიგე იქ რა ხდება. სნაიპერი ხომ არ დგას, თორემ ყველას გადაგვცხრილავს და გემუდარები, ყველაფერი ძალიან ჩუმად გააკეთე. ჩემკენ არც კი გამოუხედავს ისე მომწაბრძანება მეთაურმა. ჩუმად გამოვწვერი სამალავიდან და ისე რომ მტერს არ შევემჩნიე, გავემართე შენობისკენ. დრო და დრო ის თვალს ეფარებოდა ტყის ფონზე, მაგრამ მე არ შეულგეს მიყვებოდი. ქოხი კი მაინც იგივე მანძილით იყო ჩემგან დაშორებული. ვაგრძელებ მოძრაობას, ისევ 100 მეტრი, არანაირი შედეგი. რა ჯანდაბაა, ჩურჩულით ვიძახი და გზას ვაგრძელებ. ეს ხომ მირაჟი არ ყოფილა. ეს ყველამ დავინახეთ. აი ახლაც ხედავ, ჩემგან 100 მეტრშია. ნელ-ნელა, პატარ-პატარა ნაბიჯებით მივდიოდი ქოხისკენ. კიდევ 200 მეტრამდე გავიარე. ქოხი კი ისევ ისე დგას. 1 მეტრითაც ვერ მიუახლოვდი. როგორც იყო 100 მეტრით დაშორებული, ისევ ისე დგას. ხის ძირას დავჭექი და ქოხს დავაკვირდი. ჯირმწარედ ვიჩქმიდე, დავრწმუნდი რომ არ მეცინა. შემდეგ ჩუმად ლაპარაკი დავიწყე. მაშასე, რა გვაქვს? არის ქოხი ჩემგან 100 მეტრში. არის ბრძანება, შევამოწმო ქოხი. ბრძანება უნდა შევასრულო. მეთაური ვერ გაიგებს თუ მივალ და ვეტყვი.
რომ ვერ შევამოწმე ხოხი, იმიტომ რომ ის გარბოდა ჩემგან. ვახ, ვერც კი ვიაზრებ, ჯგუფს დაახლოებით 9 კილომეტრით მოვშორდი, ხოხს კი ვერა და ვერ მივუახლოვდი. უეცრად ჭაობის მხრიდან ქალის ხმა გავიგონე. მოულოდნელობისგან შევხვდი, საიდან მოვიდა ამ მიტოვებულ ადგილას ხალხი, მითუმეტეს ქალბატონი. ხმისკენ წავედი და მალე დავინახე ახალგაზრდა გოგონა, ჭაობში გაჭედილიყო, ფეხი დაუცდა ალბათ, ის მკერდამდე ჩაფლული იყო, მაგრამ ორივე ხელით მყარად ჩაჭიდებოდა დიდი მუხის ფესვს და ძლივს იმაგრებდა თავს. რა თქმა უნდა, მისკენ საშუალად გავიქეცი, ხელი ჩავავლე და მთელი ძალით დავეკაჩე. მაგრამ ამ დროს ისეთი რამ მოხდა, რასაც არ ველოდი. გოგონამ ხელი მთელი ძალით მომკიდა, ხოლო მეორე ხელით კი ფესვს ჩაეჭიდა და ძალიან დიდი ძალით დამეკაჩა პირდაპირ ჭაობში. მისმა თვალებმა ნელ-ნელა ფერი შეიცვალა და ბოხი ხმით მომმართა. მისმინე ჯარის კაცო, გავიჭედე, ორი კვირა უკვე ამ მდგომარეობაში ვარ. ისე მოხდა, რომ უთანხმოება მომივიდა ჭაობის მწამებელთან, თანაც საკმაოდ სერიოზული. მოკლედ, დამიჭირა და ჭაობში მიმოთრევს, არაფერი კარგი იქ არ მელის, ამიტომ არ ვიცი როგორ, მაგრამ შენ უნდა ამომიყვანო აქედან, ან შენც თანწაკი ყოლებ, გასაგებია. სანამ ამ ყველაფერს მელაპარაკებოდა, მისი გარეგნობა იცვლებოდა და სულ უფრო და უფრო საშინელი ხდებოდა. სულ რაღაც რამდენიმე წამში ლამაზი და მიმზიდველი გოგონასგან აღარაფერი დარჩა. მის ადგილას კი საზარელ არსებას ვხედავდი. მისი კანი ბებერ ხის ქერხს დაემსგავსა. ცხვირის მაგივრად ორი ხვრელი ჰქონდა, პირი კი ბასრი კბილებით ჰქონდა სავსე. ხის თავისგან ორი დიდი სისხლის ფერი თვალი მიყურებდა. ყველაფერი გადამხდენია თავს ჯარში, მაგრამ ვახიარებ, რომ ძალიან შემეშინდა. ვცდილობდი ხელი გამეთავისუფლებინა, მაგრამ აზრი არ ჰქონდა. მისი ნახევრად ხის ხელი პირდაპირ მნიშვნელობით შემოეხვია ჩემ ხელს. დანაავიღე და მთელი ძალით დავარტყი ხელზე, მაგრამ უშედეგოდ, შრამიც კი არ დარჩა. ამ არსებამ კი სიცილი ატეხა. ვინ ხარ? ძლივს წარმოვთქვი მე. მე ტყის მბრძანებელი ვარ. თქვენ სხვადასხვანაირად მეძახით. ტყის მეფე, ბაბა იაგა, ჯინკა, ოჩუპინტრე, ეს ყველაფერი მე ვარ. მე რა თქმა უნდა ვკითხულობდი პატარაობაში ზღაპრებს ჯინკებსა და ტყის სულებზე, მაგრამ მას ახლა რეალობაში ვხედავდი. ფილმეს რომ მოეყოლა არ დაუჯერებდი, დავცინებდი კიდეც. ახლა კი მე თვითონ ხედავ მას საკუთარი თვალებით. იქნებ ძინავს. არა, ხელი მეწვის ტკივილისგან, ისე ძლიერად უჭირავს ჩემი ხელი. ამ დროს დავინახე, თუ როგორ ბუყბუყებს ჭაობი მის გარშემო და საცეცებსაც მოუკარი თვალი. თითოეული მინიმუმ ჩემი ფეხის ზომისა იყო. მან შეამჩნია, რომ დავინახე საცეცები და გამიმეორა. ძალიან ძლიერად უჭერი ვარ, ჩემით ვერა მოვა. რამდენიმე წუთში სიტუაცია როცა გავაანალიზე, გადაწყვეტილება მივიღე. ხელყუმბა რა ავიღე და გადავწყვიტე ცოტა მესიმულიანტა და წარმოვთქვი. ახლა კი შენ მომისმინე, ორი ვარიანტი გაქვს. პირველი, ან კბილებით მოხსნი თავს ყუმბარას და მუხის ფესვში შევაგდებ, რაზეც თავს იკავებ. აფეთქებისგან ფესვი მოიგლიჯება და მე დავიღუპები. შენ კი შენი მეგობრის განკარგულებაში აღმოჩნდები. დადამიჭერე, დასაკარგი არაფერი მაქვს. ბრძანების არ შესრულებისთვის მაინც დამხვრეტენ. ასე რომ ერთი საათით ადრე მოკვდები, თუ ერთი საათით გვიან, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მეორე ვარიანტი, ხელყუმბარა შენ სურგს უკან ვისვრი, აფეთქებისგან საცეცები მოთუნდება და ამოგათრევ მაგ ჭაობიდან.
მაგრამ სარგებელი ორივე მუნდა ვნახოთ. მე შენ ამოგიყვან, შენ კი დამეხმარები ფაშისტებთან გამკლავებაში, რომლებიც აკობებში იმალებიან. რომელ ვარიანტს აირჩევ?